კლებისგან დაზარალებული მოსახლეობა სოფელ აკურაში ფერმერებს ნადირმა 30 სული ცხვარი დაუგლიჯა. ბოლო შემთხვევა გუშინგვიან საღამოს მოხდა. კლების შემოსევის დროს ფერმის მეპატრონეები ადგილზე იყვნენ, თუმცა მათ 34 ცხვარიდან მხოლოდ 4-ის გადარჩენა მოახერხეს. ადგილობრივები ხვებიან, რომ ეს მტაცებელთა თავდასხმის პირველი შემთხვევა არ არის. ბოლო ერთი კვირის განმავლობაში გურჯაანსა და თელავის რაიონებში კლების შემოსევის უკვე მეოთხე შემთხვევა დაფიქსირდა. ადგილობრივები სამონადირეო ჯგუფის შექმნას მოითხოვენ. ძაღლების ხმა გავიგე, მაგრამ არ გამოვხედი. მე გავიგე ხმაურ ფეხის ხმა. გამოვიდა და დამინახე ნახევარზე მეტი ცხვარი გამოსულია, გამონგრეულია ფარისი ისა კარების მხარე და ეს ერთი მგელი მარცხენა მხარეს გაიქცა, მეორე მგელი კიდე ცხვარს გახვა. ძალიან გახშირდა ამ ბოლო დროს მგლების შემოსევა. ძალიან დიდი ზარალი ვნახეთ, 3500 ლარამდე არის ზარალი.